არ გაჯერება კარგ ხარ. გამარჯობათ. ბატონ დავითს თავის ძმაკაცი ყავს მოყვარული, ქვია ბატონი საბა. ხო და USA to Georgia გვიფეშქაშა ეგეთი რაღაცა, აი. <laughs> რაღაცა ისეთი ხმები აქვს იქ. მოკლედ. არა, ტაფა, არა. ხატი. ეს არის კორეული მაღალი. საჭმელიც გავაკეთოთ კორეული. შენ რა სიტყვი გიყვარს კორეელები? კი. რატო? კორეა არის კორეის ნახევარკუნძულზე. დახოცეს ერთმანეთი. ერთს რაღაცა ღმერთი ყავთ მეფე მარჩენალი და ასე შემდეგ. კომუნისტურია და შიმშილი ცული ძვლებათ. აი ესეთი რაღაცა. მაინც აბა. ოღონდ არ ვიცი ეს როგორ გამოიყენება ჯერჯერობით, მაგრამ მოკლედ კორეელებს კორეის სუნი გამოვიდა. ჰა? ო. კორეელებს აქვთ კულტურაში ეგეთი რაღაცა რა. ნუ ეს რომ USA to Georgia-მ რო ეს მოგვცა. ფეხებიც აქვთ აქ. ხო, გვითხრა რომ კორეულიაო და რახან მე აზე არ ვიყავი რა უნდა მექნა. მაინც ჩავხედე იმას რა, კორეელები ამას როგორ იყენებენ. აი ესეთი რავი, თუ ვინმე კორეელი ხართ, მომწერეთ აბა. ხო, კორეელებს კი ძაღლებს ჭამენ. როგორც ჩვენ ცხვარს არ ვჭამთ, ეგრე მიირთმევენ ძაღლებს. ხო და ბადა დამეკარგა. ხო, აი ძაღლის დანახვაზე რომ ნერწყვი მოგივა, როგორია? ხო და რას ვიძახი, უყურე? ჩვენ არ შეგვჭამ. მაგიდაზე დებენ, აი ამაზე და პროცესში, ქეიფის პროცესში თუ პურის ჭამის პროცესში, რავი, ეგენი რას შორიან, ქეიფობენ, რას აკეთებენ, თან ამ იმას აცხელებენ რა, საჭმელს ზედმეტ წვავენ. აი ეს.